David Bakradze, Vanis Rayonshi, Chawide de Salkhinos Mosakhleoba, Shekhvda Parlamentis Tavshdomareb Jandatsvis Khelmisatsdomobaze, Dazghovis Akhal Programaze da Sakmebasa da Socialur Proektebze isaobra. Misit kvit mtavrobis mtavrobis prioriteti akhla meti samushavo adgili shekna. Parlamentis Tavshdomare Salkhinos Mosakhleobas dapirda rom Soklis infrastrukturastan dakavshirebuli problemebi male mogvarteba. Ძირითადად ამოცანაა მოსახლეობისგან მოსმენა იმ პრობლემებით, რაც აწუხებს ხალხს. ერთის მხრივ ყველა კარგად ხედავს, თუ რამდენი რამე გაკეთდა ქვეყანაში ბოლო წლების განმავლობაში, მაგრამ მეორის მხრივ მართლაც სოფლებში ჯერ კიდევ ძალიან ბევრია გასაკეთებელი. Მათ შორის კონკრეტულად ვანის რაიონში უნდა გაგრძელდეს აუცილებლად გზები, რაც ხალხს აწუხებს, უნდა გაგრძელდეს წყალი, იმიტომ რომ წყალმომარაგების დეფექტი არის ერთ-ერთი ყველაზე მკივნეული თემა. უმუშევრობა ძირითადად აწუხებს, უმუშევრობა მას. იმედია ყველაფერი გამოსწორდება.